მოგესალმებით სარგო სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უგემრიელესი ებრაული კერძის ფალაფელის რეცეპტი. მუხუდო გავრეცხე, გავაჩერე მთელი ღამე წყალში, მოვხარშე, შემდეგ მოვათავსე ჩოფერში, დავუმატე ქინძი, ოხრახუში, ნიორი, მოვასხი ლიმონის წვენი და დავაჩოფერე. დავუმატე ასევე მუხუდოს ნახარში, მოვაყარე ხმელი ქინძი, შავი პილპილი, ცოტა ძირა, სამი სუფრის კოვზი ფქვილი, კვერცხი, მოვამზადე ბურთულები, ამოვგანკლე ფქვილში და დავდგი მოსაბრაწად. სულ ეს არის, გამოვიდა უგემრიელესი. რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მიგიამით დაგემშვიდობებით. დროებით.